ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. კამბოჯის დედაქალაქ ნომპენში მის მსოფლიო უნივერსიტეტის გამარჯვებული გამოვლინდა. სერიალ Forbes მაჟორის ვარსკვლავი და ამჟამად უკვე პრინც ჰარის საცოლე მეგან მარკლი გამომცემამ Hello წლის ქალად დაასახელა. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ტერეზა მეიმ განაცხადა, რომ საკულტო ფილმების მთავარ როლებში ქალი პერსონაჟების გამოჩენის ტენდენციით კმაყოფილია. მორიგი სამუშაო კვირა და აქტიური ორშაბათი ვულოცავ ქრისტეშობას მათ, ვინც დღევანდელ დღეს აღნიშნავს დღესასწაულს, მზად ვართ მორიგი სამუშაო კვირის ბედნიერი დასაწყისისთვის და აქტუალური თემების განხილვისთვის. ნახოთ, ვინ სტუმრობს ორშაბათის გადაცემას და დავიწყოთ ნარატივის პირველი ნაწილი დილამშვიდობის. ევროკავშირთან ინტეგრაციის საკითხი და ეტაპები. ევროპის ფონდის პრეზიდენტი ქეთევან ვაშაკიძე სტუმრად ქალების ნარატივში. ავსტრიაში 12 წლიანი მოღვაწეობა და მეგრული მოტივები ეთნო-ჯაზურ კომპოზიციებში. ჯაზ მომღერალი თეონა მოსია ორშაბათის ნარატივით. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. მომხრე ვიქნები ქალთა მიმართ ძალადობაზე ყველაზე საშინელი სასჯელი დავაწესოთ, პირადად დავუჭერ მხარს მაქსიმალურად რამდენჯერმე გავამკაცროთ კანონმდებლობა ამ მიმართულებით. აღნიშნული განცხადება პარლამენტის რიგგარეშეს ხტომაზე გიორგი კვირიკაშვილმა გააკეთა. მისი შეფასებით, ქალთა მიმართ ძალადობის კუთხით ქვეყანაში უბედურება ხდება და სამარცხვინო მდგომარეობაა. დემნა გვასალიას ბრენდმა საწვიმარების ხაზი წარმოადგინა, რომელიც ზოდიაქოს ნიშნებს მიუძღვნა კოლექციაში. 12 მუქი ლურჯი ფერის საწვიმარია, რომლებზეც ასტროლოგიური ინფორმაციაა დატანილი. საწვიმარის წინა მხარეს ზოდიაქოს ნიშნის სახელწოდებაა, ზურგზე კი მათი დახასიათება. საწვიმარები ონლაინ მაღაზიაში იყიდება და მათი ფასი $300-მდე მერყეობს გვაქვს. საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია წვიმის დროს გამოსაყენებელი, დავარქმევდი ასე. უცხოურმა ვებგვერდმა Art House ფარგლებში 10 საუკეთესო ფილმი დაასახელა, სადაც ქართული ფილმი კერძოდ ანა ურუშაძის საშიში დედა მოხვდა, როგორც სტატიიდან ილკვევა, მათ ფილმის შესახებ ესპანეთის საერთაშორისო კინოფესტივალიდან შეიტყვეს, სადაც წარმოდგენილი იყო საუკეთესო წარმოსახვითი და სიურრეალისტური დებიუტის ნომინაციაში. შეგახსენებთ, რომ ანა ურუშაძის დრამაში მთავარ როლს ნატა მურვანიძე ასრულებს. ფილმი აკრძალვებსა და სტერეოტიპებზე, მორალურ ნორმებსა და სოციალურ პასუხისმგებლობაზე მოგვითხრობს. საშიში დედა 50 წლის ქალის მანანას ცხოვრებას ასახავს. დედა და დიასახლისი დილების წინაშე დგას, მას უწევს არჩევანი გააკეთოს ოჯახურ ცხოვრებასა და დიდი ხნის ვნებიან გატაცებას შორის. მანანა ცხოვრების აზრს წერაში პოულობს. ნამდვილად მნიშვნელოვანი და საინტერესო შინაარსის ფილმი, რომელმაც უამრავი გამარჯვება უკვე სხვადასხვა ფესტივალზე მოიპოვა. კამბოჯის დედაქალაქ ნომპენში, როგორც უკვე აღნიშნეთ, მის მსოფლიო უნივერსიტეტის გამარჯვებული გამოვლინდა. მის მსოფლიო უნივერსიტეტის ფინალის ჟიურის თავმჯდომარე კავკასიის უნივერსიტეტისა და უნივერსიტეტების საერთაშორისო ასოციაციის პრეზიდენტი კახა შენგელია იყო, რომელმაც მსოფლიოში ულამაზესი სტუდენტი დაასახელა. 22-ვე დაჯილდოებაზე ტიტული კუბელმა სტუდენტმა მორას ბაე კლაუდიამ მიიღო. მის მსოფლიო უნივერსიტეტის საერთაშორისო კონკურსია, სადაც შეირჩევა მის მსოფლიო უნივერსიტეტის მშვიდობის კორპუსის წარმომადგენელი. კონკურსში ყოველწლიურად 100-მდე სტუდენტი მონაწილეობს. კონკურსი 1986 წლის გაეროს რეზოლუციის შესაბამისად შეიქმნა, აქვე აღნიშნოთ მშვიდობის საერთაშორისო წელიწადთან დაკავშირებით უნივერსიტეტთა პრეზიდენტების საერთაშორისო ასოციაციის ორგანიზებით. მის მსოფლიო უნივერსიტეტის საორგანიზაციო კომიტეტის შტაბ-ბინა ამერიკის შეერთებულ შტატებში ნიუ-იორკში მდებარეობს. 2018 წელს მის მსოფლიო უნივერსიტეტი მალაიზიაში ჩატარდება და დაველოდებით ცხადია უკვე მოვლენების განვითარებას. მორიგი ნარატივი უკვე ვენიდან გველოდება, საინტერესო სტუმრის მოლოდინში რამდენიმე წამი გავა.
ანჯელა არენცი, რომელიც ჟურნალ Forbes-ის გავლენიან ქალთა რეიტინგში საპატიო ადგილს იკავებს, კორპორაცია Apple-ის ვიცე-პრეზიდენტია. მოდის ბიზნესიდან მისულმა არენცმა Apple-ის მენეჯმენტში ბრიტანული ტექნიკის მაღაზიების ქსელი Dixonsიდან მოსული ჯონ ბროვედი ჩაანაცვლა. აღსანიშნავია, რომ არენცი Apple-ის მენეჯმენტში პირველი ქალია, რადგან ტიმ კუკის გუნდში ყოველთვის მხოლოდ კაცები იყვნენ. ანჯელა Apple-ის საცალო ვაჭრობისა და ონლაინ გაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ის უშუალოდ ტიმ კუკს დაექვემდებარა. კორპორაციაში სამუშაოდ ანჯელა არენცი 2014 წლის გაზაფხულზე გადავიდა. მანამდე ეს გავლენიანი ქალბატონი ბრიტანული კომპანია ბარბერის გენერალური დირექტორი გახდათ. ბარბერი ლუქს კლასის ტანისამოს აქსესუარებსა და პარფიუმერიას აწარმოებს. ანჯელამ კომპანიაში მუშაობა 2006 წლის იანვარში დაიწყო. იმავე წლის ივლისში ის სათავეში ჩაუდგა კომპანიას. CNN მანის მონაცემებით 2012 წელს არენცი იყო ყველაზე მაღალანაზღაურებადი ტოპ მენეჯერი დიდ ბრიტანეთში, რომელმაც 26.3 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. 2 წელიწადში კი შემოსავალი გაზარდა და 2014 წლის მონაცემებით 82.6 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ბარბერიში მუშაობამდე არენცი ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებდა კომპანიებში Liz Claiborne Inc. და Donna Karan International. ანჯელა არენცის საერთო გასამსჯელო 105.5 მილიონი დოლარია. CNN მანიმ კი 2016 წლის ყველაზე მაღალანაზღაურებადი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც არენცის შემოსავალი 25.8 მილიონი ამერიკული დოლარია. სამოცდაათი წლის მარგარეტ ჩანი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის პოზიციაზეა. გლობალური ჯანდაცვის ორგანიზაციაზე პასუხისმგებელი ქალბატონი ჩინეთშია დაბადებული, დაოჯახებულია და ყავს ერთი შვილი. მარგარეტ ჩანი ებრძვის ისეთ დაავადებებს, როგორიცაა შიცი, ტუბერკულოზი, მალარია და სხვა. მარგარეტი აღნიშნულ პოზიციაზე მეორე ვადით აირჩიეს. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მსოფლიოში ყველაზე ძლიერ ეპიდემიას ებოლას გადააწყდა, რომელმაც უკვე რამდენიმე ათასი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2014 წლის სექტემბერში მან შექმნილ სიტუაციას საზოგადოებრივი ჰუმანიტარული ეკონომიკური კრიზისი უწოდა და იგი ნაციონალური უსაფრთხოების საფრთხედ მიიჩნია. ეს სიტყვები ჟენევაში გამართულ კონფერენციაზე განაცხადა. ჩანი ახლა საკუთარი მეორე ვადის პერიოდში იმყოფება და შესაძლოა სწორედ ებოლა გახდეს გადამწყვეტი მომენტი მის კარიერაში. ჩანი აღიარებს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მალევე ვერ შეძლო ეპიდემიის მასშტაბების, სირთულის და ყველა რისკის შეფასება. ავსტრიაში 12 წლიანი მოღვაწეობა და მეგრული მოტივები ეთნო-ჯაზურ კომპოზიციებში. ჯაზმომღერალი თეონა მოსია ორშაბათის ნარატივით ვენიდან, როგორც უკვე აღნიშნე, ავსტრიიდან მოგვესალმება. უღრმესი მადლობა თეონა პირველ რიგში იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ მეტად გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში, თანაც დეკემბერია დატვირთული სამუშაო გრაფიკი კიდევ უფრო პიკს აღწევს ამაში. აბსოლუტურად დამეთანხმები. გამარჯობა, ძალიან პოზიტივი დიდი მოდის. ნამდვილად არაჩვეულებრივი ღიმილი და ძალიან კარგად გამოიყურები თეონა. ჯაზი მეგრული მოტივებით, აი აქედან უნდა დავიწყო. საიდან დაიწყო მუსიკის სიყვარული შენს ცხოვრებაში? ამას ვერ გეტყვით, ეს არ მახსოვს. მშობლებისგან ვიცი, რომ მე საუბარი დავიწყე პირდაპირ სიმღერით. და ჩემი პირველი ინსტრუმენტი იყო სკამი, რაღაც ისეთი ნაჭერი იყო გადაკრული, რაღაც პიანინოს ინსტრუმენტის მოტივებით. და ჩემთვის ეს იყო პირველი ინსტრუმენტი და მე ამაზე ვუკრავდი საათობით, ჩემი პატარა თითებით. და შემდეგ მიყიდეს მშობლებმა პიანინო. მაგრამ ჩემი პირველი ინსტრუმენტი იყო ეს. და მახსოვს, რომ ძალიან პატარა ვიყავი და წერდი სიმღერებს, მე მახსოვს ეს პერიოდი. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც სწორედ ის პერიოდი გახსოვთ, როდესაც დაიწყეთ სიყვარული მუსიკისა და ძალიან მნიშვნელოვანი მუსიკის შექმნა უკვე, რომელიც გადაიზარდა პროფესიაში და ცხოვრების სტილში და მთავარ გეგმად და ტრადიციად შეიძლება ყველაფერი დავარქვა თქვენს მუსიკას, მეგრული და ჯაზი. აი ეს ტანდემი მინდა უკვე რომ კოლაბორაციაში მოვიყვანოთ. საიდან გაჩნდა და როგორ მიიღო უკვე ავსტრიელმა მსმენელმა 12 წლის განმავლობაში და სწორედ ეს გამოცდილება და პირველი ნაბიჯები გავიხსენოთ ერთად ქალების ნარატივში თეონა. კი ბატონო, მე რა თქმა უნდა თავიდან, როდესაც გადავწყვიტე, რომ ჯაზ ვოკალზე მესწავლა, საერთოდ არ მიფიქრია იმაზე, რომ მე მეგრულ ჯაზს ხელს მოვგიდებდი ან ქართულ ჯაზს, მაგრამ ყავდა ლექტორი ვოკალში, თვითონ ბალკანურ ჯაზს აკეთებდა და მითხრა, რომ შენ არ იცი რა საგანძურს ფლობ, შენი ფოლკლორი ეს არის საოცრება და შენ ამ დღეს ძალიან სერიოზულად უნდა იფიქრო ამაზე, ამ პოტენციალს მე ვხედავ შენში. მივესალმებით მას და დიდ მადლობას გადავუხდით აქედან, თბილისიდან. ყოველთვის ყველგან ვუხდი ხოლმე მადლობას.
და რა თქმა უნდა მან მომცა ძალიან დიდი ძალა და ენერგია მისათვის რომ ეს მუსიკა გამეკეთებინა მაგრამ რა თქმა უნდა მე ძალიან ეჭვის თვალით უყურებდი მაინც თავიდან ამ ყველაფერს წერდი რა თქმა უნდა სიმღერებს ჩემი პირველი სიმღერა ან აღმოჩენა შეიძლება ითქვას ეს არის ერთი ჯაზის სტანდარტი Afro Blue რომელიც ძალიან გავდა მოხეურ სიმღერას და მე როგორც კი მოვისმინე ეს სიმღერა მივხვდი რომ აი თუმე მართლა პოტენციალი ყოფილა და ეს იყო ჩემი პირველი სიმღერა იყო Afro Blue რომელსაც კიდე მოხეურს ვეძახი რომელსაც არანჟირება გავუკეთე და აქედან წამოვიდა ეს იდეა შემდეგ 2014 წელს იყო ასეთი ღონისძიება რადიო ORF-ის მიერ ორგანიზებული ძელთადაცვის დღეს სახელის ფაბრიკაში სახელ ფაბრიკ ეს სახელი ცხოვრობდა გარკვეული პერიოდი საქართველოში და მან რაღაც ქართული კულტურაც ჩამოიტანა ვენაში და თეონეს მაიკარგება 20 საათის განმავლობაში ყოფილიყო ქართული სიმღერა და შემომთავაზეს. მე რა ცოტა შიშით შევხედე ამ ყველაფერს, მაგრამ როგორც ყველაფერი 3-4 თვით ადრე იგეგმება ყოველთვის აქ, თქვი რომ მაქვს ამისათვის საკმარისი დრო და მე ამაზე უარი ავთქვი და აქ იყო ჩემი პირველი კონცერტი, სადაც მე წარვადგინე მეგრული და ქართული ჯაზი. ჩემს კონცერტებს შორის ყოველთვის ქვია ხოლმე ქართული ჯაზის საღამო მე არ ვაკონკრეტებ მე მეგრული ან ქართული ძალიან მნიშვნელოვანი კოლაბორაცია როგორც უკვე აღნიშნე საინტერესოა მსმენელი როგორ ხვდება ამას რამდენად ბევრი თაყვანისმცემელია რამდენად ბევრი სიყვარულია და დიდი ემოციები მე ამას კარგად ხვდები თუმცა მინდა რომ აუცილებლად გაიგოს ჩვენმა მაყურებელმაც როგორ შეხვდნენ პირველ ნაბიჯებს ავსტრიაში უცხოელი მსმენელი და მაყურებელი თქვენს მუსიკას და შემდეგ როგორ განვითარდა ეტაპობრივად წარმატების ის დეტალები გვჭირდება რომელიც მამოტივირებელი იქნება ჩვენი მაყურებლისთვის ცხადია ეს იყო რა თქმა უნდა პიანისტთან ერთად იყო ეს კონცერტი და ამ კონცერტზე უკვე ისეთი გამოხმაურება იყო მე უკვე მივხვდი რომ პაუზა უნდა გამეკეთებინა კლასიკურ ჯაზთან ალბათ და უნდა დამეწყო ძალიან სერიოზულად ამ მიმართულებით მუშაობა. და რა თქმა უნდა, მე შემდეგ ჩემს პიანისტთან ნიკოლას ანოშევიჩთან ერთად გაჩნდა იდეა, რომ ჩვენ შევექმნა ბენდი და მისი რეკომენდაციით ბენდში მივიღეთ მართლაც საუკეთესო მუსიკოსები და აქედან უკვე 2014 წლიდან ძალიან აქტიურად ვუკრავ ქართულ ჯაზს ავსტრიაში. რა თქმა უნდა, გამოხმაურება რომ არ ყოფილიყო, ესეთი პუბლიკიდან, ამას ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც პუბლიკას მუსიკა მოსწონს, რომ არ ყოფილიყო პუბლიკის მხრიდან ესეთი мотиваცია, მე რა თქმა უნდა არ გავაგზელებდი ამ მიმართულებით მუშაობას. თეონა, მოსწავლეებსაც ძალიან უყვარხარ, ვიცი, რამდენად ბევრი მოსწავლე დაგიგროვდა უკვე და რამდენად ბევრი ნიჭი აღმოაჩინე ავსტრიაში. ქართული შეხედულებით. სცენაზე დგომა არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ამ დროს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის პედაგოგიური მოღვაწეობა. ოჯახში ყველა პედაგოგი მყავს, სხვანაირად არ შეიძლება, რა თქმა უნდა, მათ არ აქვს მუსიკასთან არანაირი კავშირი. ისინი ფილოლოგები არიან, მაგრამ ბუნებით ვარ ნამდვილად პედაგოგი და ეს არის ჩემთვის არაჩვეულებრივად სასიამოვნო პროცესი. ხანდახან ვთვლი რომ ეს საერთოდ არ არის მუშაობა, ეს არის უბრალოდ ისეთი დიდი ბედნიერება, რასაც მე განვიცდი, როდესაც ჩემს ცოდნას უზიარებს სხვას. და როცა ხედავ შედეგებს, ეს არის არაჩვეულებრივი მომენტი, რომ ვერ ახსნი იმდენად კარგი. ბევრი ნიჭიერი მოსწავლე ყავთ ალბათ. მე ვიცი რომ განსაკუთრებულ სიამოვნებას განიჭებთ სწორედ ნიჭიერი მოსწავლის აღმოჩენა და შემდეგ მათთვის კომპოზიციების დაწერაც ალბათ. როგორია ურთიერთობა მასწავლებელსა და მოსწავლეებს შორის სწორედ ამ მიმართულებით? პრობლემა არასდროს არ მქონია, ყოველთვის ძალიან კარგი დამოკიდებულება მქონდა ჩემს მოსწავლეებთან, იმიტომ რომ მე ვიცი მათ რა სჭირდებათ. მე როცა მესმის ხმა უკვე ვიცი რა მიმართულება მივცე ამ ხმას, ჯაზშიც არის სხვადასხვა მიმართულებები, რა თქმა უნდა, და არა მარტო ჯაზში და მე ვარ ასევე ამავე დროს ვარ მათი მეგობარიც და ეს რა თქმა უნდა აადვილებს ყველაფერს. თქვენს კონცერტებში თუ იღებენ მონაწილეობას თეონა ბავშვები?
მე მაქვს ხოლმე კონცერტები, ესეთ რიმტირი ჯაზის კონცერტები, ესეც მოვიდა ერთ-ერთი ეს იდეა მივიღე მაშინ, როდესაც შემომთავაზეს, რომ უცხოელი ბავშვებისთვის მემღერა ქართული საბავშვო სიმღერები, რა თქმა უნდა არანჟირებული და მითხრეს, რომ აუცილებლად რაღაცა სახელი უნდა მოვიფიქრო. ამ დროს დიდხანს ვფიქრობდი, აი რა უნდა ყოფილიყო, ახლა არ მინდოდა რა თქმა უნდა რაღაც იგი ბანალური სახელიც და ვიფიქრე, რომ რიმ რასაც მე თვითონ ხშირად ვიყენებ იმპროვიზაციის რიმ და ამ დროს ვიფიქრე, რომ შეიძლება დავარქვა რიმტირი ჯაზის საღამო და აქედან რა თქმა უნდა მე წამოვიდა იდეა, რომ მე თვითონ გამაკეთებინე ესეთი პროექტი, რიმტირი ჯაზის პროექტი, სადაც მოსწავლეები რა თქმა უნდა სწავლობენ სიმღერას, ეუფლებიან თეორიას და ამავე დროს სწავლობენ იმპროვიზაციას, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. თეონა, თავად წერთ მუსიკას, არანჟირებასაც თავად უკეთებთ ხშირ შემთხვევაში, ვიცით ეს ინფორმაციაც გვაქვს, სად იბადება ინსპირაცია საინტერესოა თეონასთვის ვენაში. საქართველოს წარმოდგენა გიწევთ თუ არა, ხანდახან. მე მაინც მგონია, რომ ეს ელემენტიც არის ქართული, რა თქმა უნდა, მშობლიური მიწა-წყალი და ის ემოცია და мотиваცია, რომელიც აქედანაც მოდის. სად იბადება თქვენთვის ინსპირაცია? ვიცოდი. მე ამაზე არ ვფიქრობ სხვათა შორის სად იბადება, მაგრამ ამ ყველაფერს გრძნობ უფრო სცენაზე, თვითონ მუსიკის შექმნის დროს მართლა არ ვიცი რაზე ვფიქრობ, ეს უბრალოდ მოდის ჩემთან და იწერება და იქნება. მაგრამ თვითონ სცენაზე ყოფნის დროს ძალიან ხშირად მიფიქრია თუნდაც, რომ აი ახლა მე ვარ სახლში, ან საქართველოში, ან ნამდვილად მიგრძნია, თითქოს მე ვდგავარ ჩემს მიწა-წყალზე, მაგრამ თვითონ მუსიკის შექმნის დროს ნამდვილად ვერ გეტყვით რას გრძნობ და რას ვფიქრობ, ამას ვერ ახსნი. მუსიკას წერ ხან ქუჩაში, ხან ცერნობის დროს, ხან სახლში. ნებისმიერ დროს შეიძლება გაჩნდეს კი ბატონო ის ნოტი, რომელიც გამოგვადგება სამომავლო სიმღერისთვის. და რა ხდება უკვე სამომავლო კონცერტების კუთხით, რა კონცერტი იგეგმება უახლოეს მომავალში და როდის გიხილავთ საქართველოში, რომ დაგპატიჟოთ პირდაპირ ქალების ნარატივის სტუდიაში და დავგეგმოთ კონცერტი სამომავლოდ. კონცერტები იგეგმება რა თქმა უნდა ავსტრიაში, თებერვლის დასაწყისში ისე უკვე მეორედ მივდივარ ბერლინში კონცერტის ჩატარებლად, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში ჯერჯერობით არანაირი კონცერტი არ იგეგმება. უბრალოდ მე მყავს ძალიან ბევრი მსმენელი და ამით ძალიან ბედნიერი ვარ. მაგრამ სამწუხაროდ კონცერტის ორგანიზატორებთან მე ვერ ვამყარებ ურთიერთობას. მუსიკოსებთანაც ვერ ვამყარებ ურთიერთობას, რატომღაც ძალიან რთულია. რა არის ამის მიზეზი, თეონა? ამის მიზეზი არის ის, რომ აი ვერ გეტყვით, ძალიან მიკვირს იმათლა რომ გითხრათ, იმიტომ რომ მე შეჩვეული ვარ ავსტრიაში, რომ მუსიკოსები არიან მზესავით გახსნილები, მათთან ურთიერთობის საერთოდ არანაირი პრობლემა არ არის. ხელოვანი ადამიანები ასეთები არიან ზოგადად, კი ბატონო, გეთანხმებით. ასევე გერმანიაში კიდევ უკეთესად, ბერლინში კიდევ უკეთესი რამ დავინახე ამ ხრივ, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში ძალიან ჩაკეტილები არიან მუსიკოსები. ახლა მე აგვისტოში ვიყავი და მე დავინახე ეს ჩაკეტილობა, რაღაცა შიში ისე ეს არის ხელი შემშლელი ფაქტორი და საქართველოში არაპირებს სწორედ ამ მიზეზის გამო კონცერტს. ხელი შემშლელი ფაქტორი, იმიტომ რომ თუ მუსიკოსი ენერგიას არ ასხივებს, არ იხსნება, მისი მუსიკაც შესაბამისად არ არის გახსნილი. და ამიტომ ამაში გეთანხმებით. ხელოვანი აუცილებლად უნდა იყოს გახსნილი. მე არ ვიცი, როგორ შეიძლება მოხერხდეს ამ პრობლემის აღმოფხრა და ეს აუცილებლად უნდა მოხერხდეს, იმიტომ რომ უახლოეს მომავალში აუცილებლად გელოდებით საქართველოში კონცერტით. თქვენი ხელოვნების გაზიარებისთვის, ქართველი მსმენელისთვის, აქაც უამრავი მაყურებელი და მსმენელი გყავთ, ცხადია და თაყვანისმცემელი, რომელიც გელოდებათ. შესაბამისად, მათ ვერ გაუცრუებთ იმედებს, თეონა, ესეც უნდა აღვნიშნოთ ქალების ნარატივში და აუცილებლად დავგეგმოთ კონცერტი საქართველოში. ვერ გამიცრუებთ იმედებს ვერც მე, რადგან პირდაპირ სტუდიაში უნდა გაგესაუბროთ კიდევ მრავალი მიმართულებით სხვადასხვა საინტერესო ინფორმაციაზე უნდა გავამახვილოთ და აქტუალურ თემაზე ყურადღება თქვენთან ერთად. აქვე დავიტოვებ პირობას, რომ ჩემ სტუდიასაც ესტუმრებით. აუცილებლად უღმესი მადლობა თეონა მოსიას, მუსიკოს, რომელმაც საინტერესო ნარატივი გვაჩუქა და რომელსაც არ ვემშვიდობებით დიდი ხნით და აუცილებლად დაუკავშირდებით კვლავ და იმედი გვაქვს, რომ უკვე სტუდიაში გავესაუბრებით საინტერესო მიმართულებებზე. წარმატებებს გისურვებთ მუსიკაში, ხელოვნებაში. ასეთი იყო ნარატივი თეონა მოსიასთან. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენები ბრუნდებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალოთ.
დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით სერიალ Force Majeure-ის ვარსკვლავი და ამჟამად უკვე პრინც ჰარის საცოლე მეგან მარკლი გამოცემამ Hello წლის ქალად დაასახელა. მსახიობის ჟურნალის იანვრის ნომრის გარეკანზე მოხდება, თუმცა ინტერვიუს მიცემისგან ამჯერად მან თავი შეიკავა. აღსანიშნავია, რომ ნებისმიერი სახის კომენტარს მარკლი 2018 წლის 19 იანვრის შემდეგ მისცემს. სწორედ მას შემდეგ, რაც მისი და ჰარის ქორწილი გაიმართება, გვექნება ამომწურავი ინფორმაცია მისი კომენტარების შესახებ. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ამასობაში ტერეზა მეიმ განაცხადა, რომ საკულტო ფილმების მთავარ როლებში ქალი პერსონაჟების გამოჩენის ტენდენციით კმაყოფილია, დარწმუნებული ვარ, რომ Dr. Who's როლზე ქალის შერჩევა ფემინიზმის იდეისთვის წინ გადადგმული ნაბიჯია. ოდესმე ქალი ბონდის დროც უნდა დადგეს, განაცხადა ბრიტანეთის მთავრობის ხელმძღვანელმა, განაცხადა ასევე ბრიტანეთის პრემიერმა, ესეც აღნიშნოთ სამეცნიერო ფანტასტიკური ჟანრის სერიალში დოქტორი ვინ მთავარ როლს პირველად ასრულებს ქალი მსახიობი, ივლისში ცნობილი გახდა, რომ როლზე ჯუდი უიტაკერი დაამტკიცეს. მივესალმებით ამ ფაქტს და უკვე ვნახავთ შედეგს. შემდეგ შეგვიძლია ვისაუბროთ, სწორი იყო გადაწყვეტილება თუ არა. იტალიელი მხატვრის არტემისია გენტილეჩის მიერ შესრულებული წმინდა ეკატერინეს პორტრეტი 19 დეკემბერს პარიზში რეკორდულ ფასად 2,340,600 ევროთ აუქციონზე გაიყიდა. ეს ნამუშევარი, რომელიც დაახლოებით 1614-1616 წლებში უნდა იყოს შესრულებული, აღმოაჩინა ერთ-ერთმა აუქციონერმა კრისტოფ ჯორონდერემმა წმინდა ეკატერინეს პორტრეტი არტემისია გენტიჩელის ნამუშევრებიდან ერთ-ერთი საუკეთესოა. ვიცით ესეც, ნახატის ახალი მფლობელი ჯერჯერობით უცნობია ცხადია. არტემისია გენტილეჩი ბაროკოს ხანის იტალიელი მხატვარია, ვიცით, ცხოვრებაშივე აღიარებული მხატვარი ქალი, რომელიც გამოირჩეოდა პროგრესული იდეებით და ფოკუსირდებოდა ქალებზე, რომლებიც საზოგადოებაში არ ჩანდნენ. საფრანგეთში 2 წლის მანძილზე 220,000 ქალი საზოგადოებრივ ტრანსპორტში სექსუალური შევიწროების მსხვერპლი გახდა. ასეთი მონაცემები საფრანგეთის დანაშაულების და სისხლის სამართლის დანაშაულის მონიტორინგის ეროვნულმა ცენტრმა გამოაქვეყნა. სტატისტიკა, რომელიც ცენტრის მიერ იყო გამოქვეყნებული, მოიცავს 2014-2015 წლების და აქვე უნდა აღინიშნოს, რომ 267,000 დაზარალებულთაგან 85% ქალია, აქედან 44% რამდენჯერმე გამხდარა სექსუალური შევიწროების მსხვერპლი საზოგადოებრივ ტრანსპორტში. დაზარალებულთა უკვე 94%-მა განაცხადა, რომ საერთოდ არ იცნობდა მოძალადეს. ყველაზე ხშირად სექსუალურ შევიწროებაზე ილ-დე-ფრანსის რეგიონის მკვიდრები საუბრობდნენ და მათი რაოდენობა 60% შეადგენს. გერმანიაში ქალებს მამაკაცებზე ორჯერ ნაკლები პენსია აქვთ. გერმანიაში თუ ქალს შვილები ყავს და ამის გამო ვერ ახერხებს გარკვეული პერიოდით დასაქმებას, მას სახელმწიფო ეხმარება. ქალის შემთხვევაში გერმანიის აღმოსავლეთ ნაწილში პენსია 1215 ამერიკულ დოლარს შეადგენს, ხოლო დასავლეთში 1112 ამერიკულ დოლარს. რა შეეხება მამაკაცის პენსიას, აღმოსავლეთში 1170 დოლარია, ხოლო დასავლეთში 1118 დოლარი. გერმანიის ეკონომიკისა და სოციალურ მეცნიერებათა ინსტიტუტის კვლევის მიხედვით, გერმანიაში ქალებს მამაკაცებზე ორჯერ ნაკლები პენსია აქვთ. ქვეყანაში სახელმწიფო პენსიების განსხვავება 45%-ია, მამაკაცები თვეში საშუალოდ 1,15 ევროს იღებენ 1000 ევროს და ქალები მხოლოდ 624 ევროს. კერძო ფონდებიდან გადახდები კიდევ უფრო დისკრიმინაციულია, მამაკაცები საშუალოდ დაახლოებით 600 ევროს იღებენ, ხოლო ქალები 240 ევროს. ინფორმაციას ევროპულსი ავრცელებს. როგორც ექსპერტები განმარტავენ, აქვე აღნიშნოთ ესეც, განსხვავება ქალებისა და კაცების პენსიების საშუალო ზომას შორის არის ის, რომ ქალები უფრო ხშირად გადიან შვებულებაში, ნახევარგანაკვეთზე მუშაობენ, ან უბრალოდ ნაკლები ანაზღაურება აქვთ. ექსპერტების აზრით, ახლო მომავალში პენსიების თანასწორობა დღის წესრიგში არ დგას. აღსანიშნავია ისიც, რომ პენსია პირველად გერმანიაში კანცლერ ბისმარკის პოლიტიკის წყალობით დაწესდა. ეს 1889 წელს მოხდა და პენსია 70 წლის ადამიანებს დაუწესდა. თუმცა მაშინ გერმანიაში სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 45 წელი იყო, ამიტომ სახელმწიფოს მიერ დაწესებული შეღავათით ერთეულები სარგებლობდნენ. გადავინაცვლოთ უკვე უკრაინაში. უკრაინაში გააუქმეს ჯანდაცვის სამინისტროს 256 ბრძანება, რომელიც პროფესიის არჩევისას ზღუდავდა ქალთა უფლებებს და ქალებისთვის 450 სპეციალობაზე აკრძალვებს აწესებდა. ამის შესახებ უკრაინის დეპუტატმა ირინა სუსლოვამ თავის Facebook-ის გვერდზე დაწერა. გავიმარჯვეთ, ჯანდაცვის სამინისტრომ 256 სამარცხვინო ბრძანება გაუქმდა. მრავალთვიანი ბრძოლა, რომელიც აპრილში დაიწყო, ფლეშმობით ქალს ყველაფერი შეუძლია და წარმატებით დამთავრდა კიდეცო, აღნიშნა მან. დეპუტატის განცხადებით, ამ ბრძანების გაუქმება უნდა გახდეს პირველი ნაბიჯი შრომით ურთიერთობებში ქალთა დისკრიმინაციასთან ბრძოლისთვის. მან ასევე აღნიშნა, რომ ამას მოყვება ისეთი პრობლემების დარეგულირება, როგორიცაა გენდერული სეგრეგაცია დასაქმების დროს, სექსიზმის სამუშაო ადგილზე და უსაფრთხო სამუშაო პირობების შექმნა. რამდენიმე წამში ევროკავშირთან ინტეგრაცია უკვე შედეგიანი ნაბიჯები და გასაკეთებელი საქმეც კომპეტენტურ სტუმართან ერთად დაგველოდეთ.
მერი კეიში 1918 წლის 12 მაისს ამერიკის შეერთებულ შტატებში დალასში დაიბადა. ის მსოფლიოში ცნობილი კოსმეტიკური ბრენდის Mary Kay Cosmetics-ის დამფუძნებელია. 2000 წელს ორგანიზაციამ Lifetime Television Online ის მე-20 საუკუნის ყველაზე გავლენიან საქმიან ქალბატონად დაასახელა. მერის მიერ დაარსებული კომპანიის შტაბ-ბინა ჩრდილოეთ დალასში მდებარეობს და მისი ფართობი 54,000 კვადრატულ მეტრს შეადგენს. კორპორაციაში 1200 თანამშრომელია. კომპანიის პროდუქციის ასორტიმენტი დაახლოებით 200 დასახელების პროდუქტს მოიცავს. დაწყებული კანის მოვლის საშუალებებით დასრულებული დეკორატიული კოსმეტიკითა და პარფიუმერიით. 2006 წლის მონაცემების მიხედვით კომპანიამ დეკორატიული კოსმეტიკის გაყიდვების რაოდენობით ამერიკის შეერთებულ შტატებში პირველი ადგილი დაიკავა. 2010 წელს კი მსოფლიოში Mary Kay-ის მიერ წარმოებული პროდუქციის გაყიდვებიდან მიღებულმა შემოსავალმა 2,5 მილიარდი დოლარი შეადგინა. დღესდღეობით წელიწადში კომპანია 2 მილიარდზე მეტი დოლარის საქონელს ვაჭრობს და 35 ქვეყანაში მილიონი გამყიდველ წარმომადგენელი ყავს. Mary Kay-ში 3 წიგნი აქვს გამოცემული. სამივე მათგანი მილიონიანი ტირაჟით გაიყიდა. ერთ-ერთი წიგნი სახელწოდებით ადამიანებთან მუშაობის უნარები ჰარვარდის უნივერსიტეტში ისწავლება. 1985 წელს ამერიკაში 25 ყველაზე გავლენიან ქალთა რიცხვში მოხვდა. 1996 წელს Mary Kay ეროვნული ბიზნესის დამსახურებულ წევრად დაასახელეს. მაზია ჰირონო პირველი ბუდისტი აზიელ-ამერიკელი ქალი, რომელიც ჰავაის სენატორად აირჩიეს, 1947 წლის 3 ნოემბერს დაიბადა. ჰირონო ჰავაის დემოკრატიული პარტიის წევრია. მსახურობდა ჰავაის წარმომადგენელთა პალატაში. 1985 წლიდან 1995 წლამდე იყო ჰავაის ლეიტენანტი გუბერნატორი. ადრეულ ასაკში მატერიალური გაჭირვების გამო ჰირონოს სწავლის შეწყვეტა მოუწია. მიზეზი გემბლინგის მოყვარული ალკოჰოლიკი მამა იყო. ოჯახურმა პრობლემებმა საბოლოოდ მშობლების დაშორება განაპირობა. 1959 წლიდან ჰირონო თავიდან შეუდგა სწავლას და ჰავაიში კაჰუმანუს დაწყებითი სკოლის განათლება მიიღო. მოგვიანებით კაიმუკის უმაღლეს სასწავლებელში ჩააბარა. 1970 წელს ჰავაის მანუას უნივერსიტეტში მიიღო ფსიქოლოგის ხარისხი. ასევე სწავლობდა ჯორჯთაუნის სამართლის ცენტრში. მოგვიანებით კი 1978 წელს დაბრუნდა ჰონოლულუში, სადაც სამართლის პრაქტიკები გაიარა. 2013 წლის იანვარში ამერიკის შეერთებული შტატების სენატორობის არჩევნებზე ჰირონომ 63%-იანი უპირატესობით გაიმარჯვა და სენატში ჯო ბაიდენის პრეზიდენტობის პერიოდში ვიცე-პრეზიდენტი გახდა. ჰირონო მესამე ქალია, რომელიც ჰავაის კონგრესზე აირჩიეს ფეთ სიმინკისა და ფეთ საიკის შემდეგ. მნიშვნელოვანია ჰირონოს პოლიტიკა აბორტების თემაზე. ის მიიჩნევს, რომ ქალს აქვს უფლება აკონტროლოს როგორც საკუთარი მომავალი, ასევე სხეული. ბილ გეიტსის მეუღლე, Microsoft-ის ყოფილი მენეჯერი და ქველმოქმედი მელინდა გეიტსი დაიბადა 1964 წლის 15 აგვისტოს. ის არის ფონდის Bill and Melinda Gates Foundation-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი. თუ პრემიერ-მინისტრებს პარლამენტი უჭერს მხარს, აღმასრულებელი დირექტორების უკან დამფუძნებელთა საბჭო დგას. მელინდა გეიტსს აქვს 41,3 მილიარდ დოლარიანი საქველმოქმედო ფონდი, რომელსაც როგორც თვითონ და მისი ქმარი მსოფლიოში ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი, ბილ გეიტსი ჩათვლიან საჭიროდ, ისე განაგებენ. ეს ფონდი მელინდა და ბილ გეიტსების ერთგვარ პიროვნულ ტრანსფორმაციას წარმოაჩენს. თავისი 15 წლიანი არსებობის მანძილზე საქველმოქმედო ფონდმა პირველად განახორციელა უპრეცედენტო მასშტაბის ინვესტიცია პოლიომიელიტისა და მალარიის აღმოფხვისა და ასევე განათლების გაუმჯობესების სფეროში. 1987 წელს მელინდამ პირველად მუშაობა Microsoft-ში დაიწყო. მანამ კომპანიაში პოზიცია პროდუქტის მენეჯერის თანამდებობაზე დაიკავა. მუშაობა ახალი დაწყებული ჰქონდა, როდესაც კომპანიის დამფუძნებელმა იგი პაემანზე დაპატიჟა. წყვილი ერთმანეთს 7 წლის განმავლობაში ხვდებოდა, ხოლო 1994 წელს ბილმა და მელინდამ ჰავაიში იქორწინეს. ბედნიერ ქორწინებას 3 შვილი მოყვა. 1996 წელს მელინდას უკვე Microsoft-ის გენერალური მენეჯერის თანამდებობა ეკავა. დღეს კი გეიტსების 41,3 მილიარდი ამერიკული დოლარის ღირებულების საქველმოქმედო ფონდი ახლო აღმოსავლეთში შექმნილი კრიზისის გამო ლტოლვილებად ქცეულ ადამიანთა დასახმარებლად 17,5 მილიონ დოლარს რიცხავს. ხოლო 20 მილიონზე მეტ დოლარს გენდერული პროექტებისთვის. მისი საქველმოქმედო ხაზი კიდევ ბევრ მიმართულებას მოიცავს.
2017 წელი სრულდება და ბუნებრივია ქალების ნარატივიც იწყებს შედეგების შეჯამებას, რა შედეგები გვაქვს ევროკავშირთან, რა რეგულაციები მივიღეთ და კიდევ რა ვადები დასჭირდება ქვეყანას ევროკავშირთან ინტეგრაციისთვის. ევროპის ფონდის პრეზიდენტი ქეთევან ვაშაკიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ქეთევან, მოგესალმებით, უღმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. დროის გამონახვისთვის, ნამდვილად დატვირთული პერიოდი გაქვთ თქვენც, ვიცი, დეკემბრის თვეა, ახალ წელს როგორ აპირებთ რომ შეხვდეთ? ახალი წლის პერიოდში ალბათ განიტვირთებით და გამონახავთ დროს. დიახ, ვიმოგზაურებ ალბათ. იმოგზაურებს თქვენი ერთ-ერთი საყვარელი მიმართულება მოგზაურობა, ვიცით ეს ფაქტი. კარგი, დავიწყოთ წლის შედეგებით. ქეთევან, არაერთი პროგრამა აქვს ევროპის ფონდს ცხადია, მათ შორის ახალგაზრდების ინტეგრაციის პროგრამა, სოციალური მეწარმეობა აქვე მახსენდება. დღეს რა კონკრეტული შედეგები გვაქვს და თუ შეგვიძლია ვთქვათ რომელიმე პროგრამაზე რომ ეს ყველაზე წარმატებული და შედეგიანი იყო. ზოგადად გეტყვით ევროპის ფონდის შესახებ. ევროპის ფონდმა ჯერ კიდევ 90-იან წლებში დაიწყო მუშაობა, ოღონდ იყო ეს წარმომადგენლობითი ოფისი ამერიკული ფონდის, რომელსაც ევრაზიის ფონდი ერქვა. და ზუსტად 10 წლის წინ უკვე დავრეგისტრირდით როგორც ადგილობრივი ორგანიზაცია და დღეს მოქმედებს უკვე 10 წელია და 10 წლის შედეგებს ვაჯამებთ ფაქტიურად, შემდეგ წელს შევაჯამებთ. როგორც ადგილობრივი ორგანიზაცია და ჩვენი მისია არის ის, რომ სხვადასხვა ჯგუფები, მოქალაქეები იყოს მეტად აქტიური, რათა გაშეიტონ თავისუფლებები და ეს უფლებები დაიცვან. და როდესაც ეს ჯგუფები, ეს ინტერესთა ჯგუფები ადამიანები ერთად ერთიანდებიან, ხმას უკეთ აწვდიან. იქნება დიდი ძლიერი გუნდი, პოზიტიური და შედეგიანი. და ზუსტად აი ამ სფეროში მუშაობთ, ჩვენ რომ გავააქტიუროთ, მობილიზაცია გავუკეთოთ, ხშირად ამ ჯგუფებს ინტერესი გააზრებული აქვს, პრობლემას კარგად იციან, მაგრამ არა აქვთ უნარჩვევები, რომ ეს თავისუფლება დაიცვან, მიაწოდონ ინფორმაცია ისე, რომ იყოს შექმნილი ფაქტებზე იყოს დაყრდნობილი ინფორმაცია, რომ შეიცვალოს კანონმდებლობა, რომ შეიცვალოს საჯარო პოლიტიკა, იმისათვის, რომ მათ საკეთილდღეოდ იმუშაოს სისტემამ, იმუშაოს სახელმწიფომ, იმუშაოს ბიზნესმა, პასუხისმგებლობა ავიღოთ თითოეულმა და ასევე ინსტიტუციებმა. ყველაფერი ჩართულია ამაში და საბოლოო ჯამში შედეგებზე თუ ვისაუბრებთ, წელს ახლა თქვენ ახსენეთ ევროინტეგრაცია, რადგან ჩვენ ევროპის ფონდი სახელი დავირქვით იმის გამო, რომ ალბათ ის ძირითადი პრინციპები და ღირებულებები, რაზეც ევროპა დგას, სწორედ ეს გვინდა, რომ მეტად იყოს ჩვენ ქვეყანაში. ეს არის ზოგადი პატივისცემა ადამიანის უფლებების მიმართ, კანონის უზენაესობა და ყველანაირი ძალადობის, ყველანაირი რასიზმის წინააღმდეგ დაგმობა ნებისმიერი ამ მოვლენის. თუმცა ქეთევან, როდესაც რეგულაციებზე ვსაუბრობთ, სწორედ აქ ამ მიმართებაში, რამდენად მზად იყო საქართველოს ამ რეგულაციებისთვის თქვენი გადმოსახედი? გეტყვით, იცით რა არის, ეს პროცესი არ დაწყებულა არც წელს, არც ორი რამოდენიმე წლის, როდესაც ერთი წლის წინ მოვაწერეთ, როგორც იცით, ძალში შევიდა ასოცირების ხელშეკრულება. ეს პროცესი ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო, როდესაც თავისუფლება მოვიპოვეთ და დავადექით იმ გზას, რომ ჩვენი ქვეყანა ყოფილიყო უფრო ინკლუზიური, რომ ყველას უფლება ყოფილიყო დაცული, ეს ავირჩიეთ, არა თავისუფლება ავირჩიეთ. კი ბატონო. მაშინ დაიწყო, ამიტომ ნელ-ნელა ვემზადებოდით ამისთვის. ეხლა უკვე როგორც ვეძახით, საშინაო დავალებას ვასრულებთ და ის ღირებულებები, რომელიც გვინდა, გადაგვყავს სტანდარტებში. ის სტანდარტები, რომ ყოველდღიურ ცხოვრებად იქცეს. ძალიან რთული არის ჩვენთვის, იმიტომ რომ როგორც სახელმწიფოს მშენებლობა ბოლო 20 წლის განმავლობაში ახალ სახელმწიფოს ვამშენებთ, არა? ახალ ბიზნესი თავიდან წამოიწყო. საზოგადოება სხვანაირს ვაშენებთ, რომ უფრო აქტიური იყოს, უფრო ჩართული იყოს. ამიტომ რთული არის, თუმცა ვხედავთ პროგრესს ვხედავთ. და ერთ მაგალითს მოგიყვანთ, მაგალითად ერთ სფეროში, რომელსაც ჩვენ მუშაობთ, არის სურსათის უვნებლობა. დიახ, კი ბატონო. და მომხმარებელთა უფლებების დაცვა ამ მიმართულებით და ჯერ კიდევ 2008-9 წელს ვიწყებთ ამაზე მუშაობს, როდესაც მახსოვს, როდესაც ჟურნალისტმა სოფლის მეურნეობის წარმომადგენელს კითხვა დაუსვა, ის ქუჩაში გაიქცა და ჟურნალისტი უკან მისდევდა და პასუხისგაცემაც არ უნდა. დღეს უკვე გვაქვს სურსათის სააგენტო, ეროვნული სურსათის სააგენტო, ყავს ბიზნესები დიახ. ის რა თქმა უნდა იდეალურ მდგომარეობაში არ არის, მაგრამ ის პროგრესს აკეთებს და ჩვენ ყოველ წელს ვწერთ ანგარიშს თუ როგორ მოქმედებს ეს სისტემა და ხედავთ რომ ყოველ კი ძალიან ბევრი არის. სრულფასოვანი ინფორმაციის დეფიციტი ჯერ კიდევ არის. არის, იმიტომ რომ არა მარტო სურსათის სააგენტოდან ბიზნესებმაც ბევრად უფრო ღია უნდა იყოს და მიაწოდონ ინფორმაცია და რაც მთავარია ჩვენ მომხმარებლები უფრო ორგანიზებულები უნდა იყოს და უფრო უნდა მოვითხოვოთ ეს ინფორმაცია. თუ ჩვენ აქტიურები არ ვიქნებით, მართალი. არც ხედავთ რომ სადაც ვერთიანდებით, სადაც გავერთიანდებით ხოლმე, სადაც შემდეგ უკვე შედეგსაც ვახცევთ, გეთანხმებით.
მე შედეგსაც ნელ-ნელა, მაგრამ აღწევთ. ეს არის მთავარი. ასევე მინდა კითხოთ სასმელი წყლის ხარისხის უზრუნველყოფის პრობლემებზე. აქ რა მიმართულებაა და რა? ეს ტექნიკური საკითხები არის, ახლა როდესაც ტექნიკურს უყურებთ, ტექნიკურ საკითხებს, რა თქმა უნდა, ამ საკითხებსაც უყურებთ და ერთი ანგარიში მახსოვს, რომ იყო ნახსენები სასმელი წყლის და იქ იყო მაჩვენებელი ასეთი, რომ ხშირ შემთხვევაში ის კომპანიები, რომლებიც წყალს აწოდებენ მოსახლეობას, მათ უფრო დადებითი მონაცემები აქვს, ვიდრე როდესაც ლაბორატორია დამოუკიდებელი ლაბორატორია ამოწმებს. ან როდესაც შედის ის და როგორც წესი ქალაქებში ნაკლებად არის ამის პრობლემა, თუმცა აქაც არის ხოლმე ეს უფრო ძირითადი სასმელი წყლის პრობლემა და მისი ხარისხის პრობლემა არის სოფლად. კი ბატონო, ამ პრობლემას არაერთხელ განვიხილავთ კიდევ, დარწმუნებული ვარ, შედეგებზეც ორიენტირდებით და გვექნება კიდეც დარწმუნებული შედეგები, როდესაც ასეთი აქტიური ნაბიჯები იტყვება, ეს ამის მაგალითია. მოდი თქვენზეც ვისაუბროთ კეთებან უკვე. გადაცემის მიწურულს განათლება მიიღეთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, საერთაშორისო მართვის ხარისხის ლონდონის ეკონომიკური სკოლის ეს პერიოდია, მე მგონი თუ არ ვსწრები, ედინბურგი და კოლუმბიაც იყო უკვე უნივერსიტეტში და ეკონომიკურ გეოგრაფიაზე ვსწავლობდი. ეს იყო პირველადი პროფესიული პირველი სტიახ და მე უკვე აქ სადოქტორს ვაკეთებდი, საკანდიდატოს როგორც იყო და გაცვლით პროგრამაზე ვიყავი ედინბურგში. შემდგომ ვიყო უკვე კოლუმბიის და წელს სექტემბერში დავასრულე ბიზნეს. ახლა აგრძელებთ სწავლას ნიუ-იორკში თუ ჯერ? არა, 2 წელი გრძელდებოდა და სექტემბერში დასრულდა და დიახ დასრულდა. ძალიან ბევრ მიმართულებას აერთიანებს პრინციპში და ძალიან ბევრ აქტივობას მე შემიძლია თამბა თქვა, როცა თქვენს მონაცემებს გადავხედე, როგორია თქვენი დროის მართვის პრინციპი. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც ყოველთვის ჩემს სტუმრებს ვეკითხები და ვიზიარებ მათ გამოცდილებას. როგორ უნდა მართოთ სწორად დრო, როცა ძალიან ბევრი საქმე გვაქვს და შეთავსება გვიწევს. როგორც წესი და მარტო მე არ ვიტყვი ბევრი იტყვი, რაც უფრო ბევრი საქმე გვაქვს, მეტად უფრო უკეთ მართავ დროს რაღაცნაირად. ბევრს არ უთქვამს, ეს რამდენიმე თქვა, კი ბატონო. იცით რა არის, სამსახური რა თქმა უნდა, რომელსაც ძალიან ბევრ დროს უთმობ, მაგრამ ამავე დროს დავინახე, რომ უკვე როდესაც ფონდი საკმაოდ კარგად მუშაობდა, უკვე გაიმართა სისტემები ფონდშიც, საშუალებით და მინდოდა რომ გვინდოდა გუნდს საერთოდ რომ ასევე ჩვენ ხელს უწყებთ სოციალურ მეწარმეობას და ამ მიმართულებით გვემუშავა ჩვენც და ჩვენც საწარმო დაგვეწყო, ამიტომ აუცილებლად უნდა შემეძინა ეს უნარჩვევები, რაც ბიზნესის მართვას შეეხება და ამიტომ გადავწყვიტე ჯერ კურსით, გადავწყვიტე რომ რაღაც კურსი ამიღო, მაგრამ მე ვთქვი რომ სრულად ავიღებდი და ამ დროს იყო თქვენ კითხვას რომ დავწერო, ამ დროს იყო ალბათ ყველაზე რთული, იმიტომ რომ როდესაც მუშაობ და სწავლობ და სწავლა ძალიან ინტენსიური არის, ძალიან რთული არის და ამ ძალიან გამიჭირდა თუ სხვა დროს მეგობრებთან, ოჯახთან ბევრ დროს ვატარებდი, ამ დროს ძალიან გამიჭირდა რომ მათთან დრო გამეტარებია, ხშირად მენახა და ფაქტობრივად სამუშაო და სწავლა იყო და ძალიან ცოტა ოჯახის და მეგობრების ხარჯზე დიახ ცხადია, რაღაცის დათმობა, რაღაც პერიოდს გვიწევს, თუმცა შემდეგ უკვე შედეგზე ვართ ორიენტირებულები და აუცილებლად ვანაზღაურებთ იმ დაკარგულ პერიოდს. ეს არის მნიშვნელოვანი. თუმცა ახალ მეგობრებსაც იძენ იმ კომუნიკაციას. დიახ, არა, როდესაც სწავლობ ან მუშაობ, რა თქმა უნდა, კოლეგებს იძენ, თანამოაზრეებს იძენ და წრეც ფართოვდება ალბათ და მათთანაც ბევრ დროს ატარებ, მე მათთანაც ცხადია, ეს მხოლოდ წაგვადგება საქმისთვისაც, მათ შორის საერთაშორისო განათლების ერთ-ერთი პრიორიტეტი სწორედ ეს არის. სხვადასხვა კომუნიკაციების გაღრმავება და შემდეგ თქვენი ქვეყნისთვის გამოყენება და სხვადასხვა საქმისთვის. ბუნებრივია ამ ყველაფრის მხოლოდ და მხოლოდ პოზიტიურ ჭრილში. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს გადაცემაში ქალების ნარატივი. ძალიან ბევრი საკითხი გვაქვს ყოველთვის განსახილველი, შედეგი, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ და კიდევ მრავალი გეგმა, რომელიც გაქვთ დასახული, დარწმუნებული ვარ და ამაზეც მოგვიწევს საუბარი პირდაპირ ეთერში. ქეთევან ვაშაკიძე, ევროპის ფონდის პრეზიდენტი, საინტერესო ნარატივით შემოგვიერთდა ქალების ნარატივის არეალში, გადაცემა, რომელიც რა თქმა უნდა ყოველთვის ორიენტირებულია აქტუალურ თემებზე, მნიშვნელოვან საკითხებზე და წარმატებული მაგალითების გაზიარებაზე. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე, რა თქმა უნდა, TV პირველის პირდაპირ ეთერში. ბედნიერ ორ შაბათს გისურვებთ.